მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. მე მგონი ეს პირდაპირი განაცხადია, რომ ისინი არაფრის არანაირი ცვლილების განხორციელებას არ აპირებენ, იმიტომ რომ მათ იციან, რომ მათი ქმედებების მოდუსი მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენ 6 თვეში ვერ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენ ეს სტატუსი ვერ მივიღოთ, ანუ ევროპას ათქმევინონ უარი, ეს არის ამწუთას მათი პოლიტიკის ლოგიკური გაგრძელება, რომ ევროპამ თავად თქვას ჩვენს კანდიდატობაზე უარი. შესაბამისად პირდაპირ პირობებს აყენებენ ისეც, რომელიც რეალურად განხორციელებადი არ არის და ისინი ამ ცვლილებების განხორციელებას არ აპირებენ. ეს არის მათი განცხადების შინაარსის ერთი ნაწილი. მეორე, გულწრფელადაც რომ გულისხმობდნენ ამ წინაპირობის დაყენებას და მართლაც აპირებდნენ თქვათ სტატუსის მინიჭებაზე რამე პირობის მიბმას, ერთი პირობა გამახსენეთ ქართული ოცნების, რომელიც მათ გაუჟღერებიათ და შემდგომ შეუსრულებიათ ან არ დაურღვევიათ, და ეს პირობა ეხებოდა ევროკავშირთან და დასავლეთთან მიმართებით დადებულ პირობას. იქნება ეს შარმშელის შეთანხმება, იქნება ეს ჯერ კიდევ ბევრად ადრე საპარლამენტო არჩევნების წინ განხორციელებული დაპირებების მთელი რიგი იმისთვის, რომ საპარლამენტო ოპოზიცია შეერ ბოიკოტი შეეწყვიტა, მერე პარლამენტ შესულიყო, მერე დაეთანხმებინან, ან მათი ვაჭრობის სტილი არის სრულიად ერთი ხელწერის მატარებელი მთელი ამ 10 წლის განმავლობაში. ისინი ცდილობენ, რომ ვნებათა ღელვა რაღაც დაპირებებით ჩაახშონ საწყის ეტაპზე, რომელსაც მერე ბუნებრივი არასრულებენ, და დაპირებების გაცემის მომენტისთვის მათ უკვე იციან, რომ ამას არასრულებენ. ცუდია, რომ ჩვენ ვერ ვსწავლობთ ჭკუას, ცუდია, რომ ოპოზიცია ყოველ ჯერზე ამახეში ებმება ნებსით თუ უნებლიეთ, და ცუდია, რომ სამწუხაროდ დასავლეთსაც შესაბამისი დასკვნები დროულად ვერ გამოაქვს, იმიტომ რომ ისინი არც შარმშელის პერიოდში აპირებდნენ ამ პირობების შესრულებას, არც მანამდე, და მათთვის პირობების დადება და მერე დარღვევა არის ჩვეულებრივი დღის წესი, რიგი და ცხოვრების წესი. კი, მეც სრულად ვიზიარებ იმას, რომ ეს არის საერთო ფრონტის ხაზი. ანუ ეხლა რუსეთი დასავლეთთან იმყოფება ომში და ამ ომში საქართველოს ფაქტობრივი ხელისუფლება არის რუსეთის მხარეს. საერთოდ ეს სანქციების თემა, კონკრეტულად რამდენჯერმე წინ წამოწეული საკითხი იმის თაობაზე, რომ სანქციებისთვის თავის არიდებაში ეხმარება საქართველო რუსეთს, რუსულ ბიზნესებს, რუსულ კრიმინალს, ეს არ არის ჰაერიდან მოტანილი თემა, ეს არის სადაზვერვო სამსახურების მიერ მოძიებული კონკრეტული თემა, რომელიც შეუძლებელია რომ არ იყოს ანდო და არ ეყრდნობოდეს ძალიან კონკრეტულ ფაქტებს. აქ დასავლეთს დანახული აქვს ის ძალიან მტკივნეული გარემოება, რომ საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება დღეს თანამშრომლობს დასავლეთის წინააღმდეგ ომში რუსეთთან. ეს არის ცალსახა მოცემულობა. ახლა აქამდე ვითარება იყო ასეთი, რომ ჩვენ ვცდილობდით ეს დასავლეთისთვის დაგვენახებინა, რომ ივანიშვილი არის რუსი ოლიგარქი, რომელიც როდესაც საჭიროება დადგება ამისი, ითანამშრომლებს რუსეთთან. დღეს პირიქით არის, ახლა მეც ვიზიარებ იმას, რომ დროა ქართველმა პოლიტიკოსებმაც დაინახონ ეს და თავის სახელი დაარქვან ფაქტებს, იმიტომ რომ ჩემი ღმარწმენით ეჭვგარეშეა, რომ ბიძინა ივანიშვილის ამოცანა, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის როგორც პიროვნების კი არა, რუსი ოლიგარქის, რომელიც რუსული სპეცოპერაციის პროექტია საქართველოსთვის ხელისუფლებად მოვლენილი, მის მთავარ ამოცანას 2012 წლიდან წარმოადგენდა საქართველოს ევროატლანტიკური კურსის შეცვლა. ეს ყველაზე გვიან გამოჩნდა 23 თებერვლის შემდეგ და ძალიან კაფიოდ შამს მას მერე ძალიან თანმიმდევრული ნაბიჯებით. მას შემდეგ, რაც ჩვენ დასავლეთმა ამ ეტაპზე უარი გვითხრა კანდიდატობის სტატუსის მონიჭებაზე მხოლოდ ხელისუფლების ქმედებების გამო, და ამასთან სინქრონში პრემიერ-მინისტრად წოდებულმა ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ ჩვენ ნატოში ინტეგრაციისთვის აღარ ვართ მზად. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სახელს ვარქმევთ დღეს საქართველოსთვის საგარეო კურსის შეცვლას. ძალიან დიდი მადლობა.